ნახევარი წილა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ნახევარი წილა. ერთხელ ნაცრის ქექვა დაიწყო. ქექა და ქექა ნაცარი იპოვა ფეტვის მარცვალი. წაიღო ფეტვის მარცვალი მინდორში. მოხნა მიწა და დათესა. ანა მოვიდა ისეთი რომ უფლის თვალის შიგ ტრიალებდა და ნახევარი წილაც მოუთმენლად ელოდა დამწიფებას. დამწიფდა ყანა. მაგრამ შემოვიდა ბატონის ჯოკი და ერთღამეში პირწმინდად გადაწოვა. ნახა დილას ნახევარი წილამ თავისი განადგურებული ყანა და ჯავრისგან გულზე ცეცხლი მოეკიდა. რადგან და წავიდა ბატონის საძებნელად, რომ ან ზარალია ენაზღაურებინა, ან სამაგიერო მიეზღო. იარა და გზაზე ერთი მელია შემოხვდა. ერთმანეთს გამარჯობა გაგიმარჯოს უთხრეს და მელამ ჰკითხა. საით გაგიწევია, ან რამ გაგაჯავრა? რაღარამ გამაჯავრა, უთხრა ნახევარი წილამ. ვქექე და ვქექე ნაცარი, ვიპოვე ფეტვის მარცვალი. მოვხან მიწა და დავთესე, მოვიდა ყანა სამკალი. ჩვენი ბატონის ნახირი, უთვალავი და მრავალი, შესულა. გაუძოვია, აღარ შემორჩა მარცვალი. აი ამაზე ვარ გაჯავრებული და ბატონთანაც იმიტომ მივდივარ, რომ ზარალი ავანაზღაურებინო, ან სამაგიურ გადაუხადო. მელამ უთხრა, ტყუილა ჯავრო, ახლა მე ჩაკლაპავ და აღარც ფეტვი დაგჭირდება და აღარც ხორბალი. გაჯავრდა ნახევარი წილა, დააღო პირი და გადაყლაპა მელია. გაუდგა ისევ გზას. გზაზე ახლა მგელი შემოხვდა. ჰკითხა მგელმა, რამ გაგაჯავრა, ან საით მიდიხარ? ნახევარი წილა იმასაც ასე უპასუხა. ქექე და ვქექე ნაცარი, ვიპოვე ფეტვის მარცვალი. მოვხან მიწა და დავთესე, მოვიდა ყანა სამკალი. ჩვენი ბატონის ნახირი, უთვალავი და მრავალი, შესულა, გაუძოვია, აღარ შემომრჩა მარცვალი. ახლა ნუ გაიჯავრებ, უთხრა მგელმა. სულ ერთია, ჩაკლაპავ და ფეტვი რაღად გინდა. რაო, ჩამკლაპავ? გადაირია ნახევარი წილა. ახლა მიყურე, ვინ ვის ჩაკლაპავს. დააღო პირი და გელსაც ყლაპი გაადინა. გაუდგა ისევ გზას. ცოტამ რომ გაიარა, გზაზე დათვი გადაუდგა და ჰკითხა. რა იყო, რაზე ჯავრობ? ნახევარი წილა მიუგო. რაღარაზე ვჯავრობ. ბატონის ნახირმა დამღუპა და დამაქცია. ვქექე და ვქექე ნაცარი, ვიპოვე ფეტვის მარცვალი. მოვხარ მიწა და დავთესე, მოვიდა ყანა სამკალი. ჩვენი ბატონის ნახირი, უთვალავი და მრავალი, შესულა, გაუძოვია, აღარ შემომრჩა მარცვალი. აი ამაზე ვჯავრობ და ბატონთანაც იმიტომ მივდიოდა, რომ ზარალი ავანაზღაურებინო. აღარ გინდა ბატონთან წასვლა, უთხრა დათვმა. ახლა მე გადაკლაპავ და ფეტვი ცოხრად დაგრჩება და შენი თავით. ჩემი ზარალი არ მეყოფა, რომ ახლა კიდევ ჩაკლაპოს მიპირებ, გაბრაზდა ნახევარი წილა. დააღო პირი და დათვსაც გელთან და მელასთან გადაუძახა. დაადგა ისევ გზას. გზაზე ზღვა დახვდა. ნახევარი წილა მუთხრა, დაშრი და გამატარე. ზღვას სიცილადაც არ იყო. ახლა სწორედ შენი გულისთვის დავშრები. არ დაშრები და მე დაგაშრობ, უთხრა ნახევარი წილა. გააღო პირი და მთელი ზღვა ერთყლუბად ამოშრიტა. გაიარა ნაზღვაური და მივიდა ბატონის სახლში. შევიდა ეზოში და მოსამსახურეებს უთხრა. უთხარით თქვენ ბატონს, რომ ზარალი ამინაზღაუროს, თორემ შავ დღეს დავაყრი. მოსამსახურეები ავიდნენ და ნახევარი წილას შენათვალი ბატონს მოახსენეს. ბატონი ტახტზე არხენად გაიშოტა და უბრძანა. ახლავე წაიყვანეთ და საქათმეში დაამწყდიეთ. შეიპყრეს ბატონის შინაყმებმა ნახევარი წილა და საქათმეში დაამწყდიეს. ნახევარი წილამ ამოუშვა მელია მუცლიდან. მელია მთელი ქათმები შესანსლა და ისიც ტყეში გაიქცა. მოახსენეს ბატონს ეს ამბავი. ბატონმა უბრძანა. წაიყვანეთ და ფარეხში დაამწყდიეთ. წაიყვანეს ბატონის შინაურებმა და ახლა ფარეხში შეაგდეს. ნახევარი წილა მუცლიდან გელი ამოუშვა.
მის გამგელი ცხვარს პიწმიდად გაშლიტა და ტყეში გაიქცა. გაიგო ეს ამბავი ბატონმა და განისხებულმა ხმამაღლა დაიყვირა. ახლავე წაიყვანეთ და ჩემს ნახირთან შეაგდეთ. წაიყვანეს შინაურებმა ნახევარწიწილა და გომურში უკრეს თავი. ნახევარწიწილამ აქ დათვი ამოუშვა და დათვმა დატორა მთელი ნახირი. მიბეგვ მობეგვა, ზოგი შეჭამა, ზოგი მკვდარი გააგდო და გული რომ იჭერა, გამაცხარი ტყისკენ გაძუნწულდა. ბატონი ახლა მთლად გადაერია. გამოვიდა აივანზე და შინაკმებს გადმოსწახა. დაანთეთ ეზოში დიდი კოცონი და შიგ ჩაწვით. დაანთეს იმავე წამს დიდი კოცონი და გამოიყვანეს ნახევარწიწილა. მაგრამ სანამ ცეცხლში ჩააგდებდნენ, ნახევარწიწილამ მუცლიდან ზღვა ამოუშვა და მთელი საბატონო წალეკინა. ასე გადაუხადა ბატონს სამაგიერო ნახევარწიწილა. ჭირი იქა, ხინი აქა. Kato ika, kvili aka.